ხო და ამოიყვანეს ვერაგულად თავში რაღაც ჩაარტყეს და მოკე დაგვიკლეს რა. ეს იცოდეს რომ დაეტია. კი, კი. ეს იცოდეს შეწვის დროს პატარავდება რა. ასე რომ აი ეს. კიდევ ერთხელ. ამას ნუ იმას იზავთ, რა ქვია. ბატონო დავით, გამხადე? ჰა. მოიყვა? ასეა. ავიხადე. აი ესე. არა, კიდე უნდა. ცოტა მიპრესილი უნდა იყოს, რომ კარგად. ხო, აი ესე. ეს თვითონ მოწყობილობა 15 ლარი ყის ყველგან იყიდება, ასე რომ აი ესე. აი ესე, ავარსა და ღარც. ეხლა წავიდეთ ბატონებო და ჩვენი ზუთხი შევწვათ. ზუთხი არასოდეს არ შემიწვია, პირველად ვწვავ. შეიძლება ისაც ბატონო გოჩა, შენ შეგიწვია? როგორ? ზუთხი შეგიწვია? მე თვითონ არ შემიწვია, მაგრამ გემო კი ვიცი. მირთმევით მიგირთმევ.